აქ არ მშობილ ვარ, არ ვზრდილ ვარ, არ მის როლია ის არი, მაგრამ ამ ქვეყნის გულისთვის მიფეთქავს გულის ციცარი, თუ ფიცარი. დავყურებ სალსა კლდეებსა, მზის ამოსვლისას და ისე. არ გავცლი მეშემს სამშობლოს სხვა ქვეყნის ფაღადაისზე. აქ დავისწვენო ჯობია. აყვავდეს შიდა ტურიზმი, მე მგონი გვეყო ქართველებს ერთმანეთს შორის შურიზმი. მე უმადური არა ვარ. ერთი სიტყვით რომ აგიხსნათ, სააკაშვილსაც მადლობა, ბათუმში ზღვა რომ გაგიხსნა. ჩემამდე მსგავსი მმართველი ხომ არ ყოლიათ? მგონი არ. 14 ლარის ბენზინით მთელ საქართველოს მოვია. ოსმალთა შემოსევისგან ხმლით ხელში ქვეყნის დამცველო, შენთანაც მოვალ ხაშურო გალაქტიონის გამზდელო. როცა სურამში ჩავუვლი ხალხის დაქნეულ ნაზუქებს, მარტო გურჯასთანს ვუყიდი, თავად არ შევკრამ მასუქებს. წავალ და მოვინახულებ სუ ყველა მხარეს მთიანში, არ გავცლი ძვირფას სამშობლოს არაფერ იაფიანში. ჩემო ქვეყანა ხომ ხედავ, შენთან მომდივარ კონტაქტში, მე ზუსტად ისე მიყვარხარ, როგორც წერია კონტრაქტში. ელანიდან გორის გავლით გურჯაანში ჩავდივარ. ხალხო როგორც ლაპარაკობს, მგონი ისე დავდივარ. დამავალეს საქართველოს შესწავლა და თანდიარი. ეს ქვეყანა როგორც მიცხვრეს კურორტებით სავსე არი. ვახმარო უმაგრესია გეგონება საში არი. ვარძია და ძველებულა ნახვრეტებით სავსე არი. დედიკო დე თვალი სხვაგა გუგა გირბის გზას უხურე გორჯესთან. შესახვევი არ გამოხშეს დავით საგარღოჩესთან. ქარაცადი ისე ცხელა გადახურდა მოტორები. მალე გორთან დაგვიბერავს დიდი ვენტილატორები. საქართველოს სიყვარული შუბლზე უფლად დამდენია. რუკაზე პატარა შანს და სანახავად რამდენია. დედიკო სალობიე დავინახე, დედიკო დედა. გაჩერე, გაჩერე.